მოგესალმებით, დღეს პარასკევია, ეთერშია გადაცემა შესვენების საათი. დღევანდელ გადაცემას მე ჟურნალისტი შორენა ბიჭიკაშვილი წარუძღვები. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი პაპუნა კობერიძე, თქვენ მას იცნობთ უკვე საკრებულოს წევრი, შეგახსენებთ შენების მოძრაობიდან. დიდი მადლობა პირველ რიგში ბატონო პაპუნა დროის გამონახვისთვის, მობრძანებისთვის გადაცემაში. მაყურებელს კი ვეტყვი, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სასაუბრო თემა იქნება ძირითადად ის გამოწვევები, რის წინაშეც ჩვენი მუნიციპალიტეტი დგას, ვისაუბრებთ გადაჭრის გზებზე და აგრეთვე საარჩევნო კოდექსზე, საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რომელიც განხილვები უკვე იწყება. თუმცა მანამდე მე მინდა დავიწყო გადაცემა, თქვენ გაჩვენოთ ის ვიდეო მასალა, რომელიც დღეს საკრებულოს ხდომაზე განვითარდა, ის მოვლენებზე ფიზიკურ დაპირისპირებამდე თითქმის მივიდა, საქმეს ტყვირი დაპირისპირებიდან. მაყურებელმა თავად ნახოს ეს სიუჟეტი, ჩვენ სანამ უშუალოდ გადაცემას დავიწყებთ საუბარ სტუმართან, მაყურებელს ამ სიუჟეტში შევთავაზებთ. კობაბერიანზე მინდა აღვნიშნო, კობაბერიანზე, რომელიც არის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, ეს ადამიანი საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე რო გამხდარიყო, ორი კენჭის ყრა დასჭირდა, პირველ კენჭის ყრაზე მხარი არავინ არ დაუჭირდა, მეორე კენჭის ყრა დასჭირდა. შესაბამისად კობაბერიანიძეს, რომელსაც არ ყოფნის შესაბამისი ინტელექტი და განათლება და არაფერს არ აკეთებს, ერთი ინიციატივა დაგვისახელეთ, რაც მან გააკეთა ამ წლების განმავლობაში, პირდაპირ აქვს დავალებული, რომ თავს დაესხას ოპონენტებს და შესაბამისად მათ შეურაცხყოფა მიაყენოს, დისკრიმინაცია გაუწიოს, სხვადასხვა კუთხით დააზარალოს ისინი. და დღევანდელი ხდომაც ამას პასუხობდა. მერწმუნეთ, რომ მე მესმის ბატონი კობაბერიანიძის, იმიტომ რომ სხვანაირად აბა როგორ შეინარჩუნებს იმ სკამს ადაზის, აბა სხვანაირად როგორ აიღებს 2500 ლარ ხელფას, შესაბამისად ის ანგარიშვალდებულია მამამარჩენალთან მის დაასაკმა. ინციდენტის მინიმუმი არაფერი ინციდენტი არ აღფილა, უბრალოდ არ არის საკრებულოს თავმჯდომარემ გამოაცხადა საკრებულოს წევრი თუ გავა საკრებულოს ხდომიდან, ჩატარდეს ახლიდან რეგისტრაცია, რომელიც ადგა კახა ბურჯანაძე, გავიდა და შემოვიდა სიცილით. ანუ უნდა დარო საკრებულოს წევრებს ახლიდან გაეარა რეგისტრაცია და ჩვეულებრივი ცირკი ყოფილიყო საკრებულოს ხდომა. ვინაიდანაც მე საკრებულოს წევრს კახა ბურჯანაძეს უთხარი, რომ სიცილით მეთქი და არასწორი, არა არგუმენტის გამო თქვენ არ უნდა გახვიდეს საკრებულოს დარბაზიდან მეთქი და აქედან გამომდინარე აგრესია გამოიწვია ბატონ კახასგან, ჩემს მიმართ. ერთ-ერთი ეს არის საკრებულოს ხდომა. ყველა უნდა იცოდეს რეგლამენტი, რომელიც სამწუხაროდ არიციან. თავისი კომპეტენციის ფარგლებიდანაც გადიან და გადადიან შეურაცხყოფაზე. მე რა რო ადამიანს უჩდება ამ შემთხვევაში კითხვა, ის იღებს პასუხს. და ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ კამერების წინ იპოზიორო, უნდაც რაღაცას თქვა. ჩემთვის ეს არის მიუღებელი, იმიტომ რომ ეს არის საკრებულო და ყველამ უნდა იცოდეს თავისი ფუნქცია, რა ევალება, რა არ ევალება. შეურაცხყოფა და პიროვნული შეურაცხყოფა, ეს არის ყოველთვის მიუღებელი და ჩვენ ეს კულტურა უნდა ვისწავლოთ ბოლოს და ბოლოს. საკრებულო არ ნიშნავს იმას, რომ იჭუბო, ერთმანეთს აგინო, ერთმანეთს ლანძღონ და შეურაცხყოფა მიაყენო. ესე ქვეყნის საქმე წინ ვერ წავა, ვერც ჩვენი მუნიციპალიტეტი.
მუნიციპალიტეტის საქმე ვერ წავაწინ და მივად ბოლო-ბოლოს იქამდე რომ სამი დღე გაგრძელდება საკრებულოს ხდომები. ეს ყველაფერი იმის ბრალია რომ ალბათ საკრებულოს წევრები არ იცნობენ რეგლამენტს და ეს უსაგნო კამათი ეს გონიათ რომ ამ პოლიტიკური ლაზღვაგინებით რაიმე ქულებს დაიწერე. ვერაფერს ვერ დაიწერს. და მოსახლეობის თვალში თლიანად საკრებულო არის ახლა შეწყვეტილი. ჩემის აზრით ესე არის. არ შეიძლება რა უბრალოდ. თქვენ ნახეთ კადრები, რომელიც ამ დილით საკრებულოს ხდომაზე განვითარდა ის მოვლენები. ბატონო პაპუნა, მე მინდა შეგაფასებინო თვითონ რა შეფასება უნდა, მაგრამ თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, ანუ შეფასებები გააკეთე სხვა დეპუტატებმა ჩვენ კადრებში, ჩვენეთ მაყურებელს ჰქონდათ ამის საშუალება, მოესმინათ. თქვენ რა შეფასებას გაუკეთებდით, ვიცით რომ ეს მოხდა იმ რეგლამენტის გამო, რომ და საკრებულოს თავმჯდომარემ მიუთითა ყველა დეპუტატს რომ დაეცვათ რეგლამენტის წესები, თუ ხელახლა გავიდოდნენ დარბაზიდან, ხელახალი რეგისტრაცია გაიარათ ყველას. ამან გამოიწვია ფაქტიურად ეს დაპირისპირება, რომ ბატონი კახა ბურჯანაძე ევროპული საქართველოს წევრი გავიდა და მას სთხოვეს ხელმეორედ გავლათ. დაახლოებით ესეთი რაღაც იყო და განვითარდა მერე მოვლენები, რომელიც სიტყვერ დაპირისპირებაში და რამის ფიზიკურ დაპირისპირებამდეც მივიდა. პირველ რიგში მოგესალმები, შეურინა მიგესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ხო რა ვიცი, სამწუხაროდ არ იყო ნამდვილად კარგი ფაქტი, რაც მოხდა. თავიდან მეც თვითონ ვერ დავინახე რაზე დაიწყო. უშუალოდ. თუმცა მინდა თქვა, რომ ჩვენ საკრებულოს წევრებს ვართ ხალხის მიერ არჩეულები და გვინდა თუ არ გვინდა, უნდა კონდეს თმენის ვალდებულება. ეს არის ესე ალბათ დამეთანხმებით. და განსაკუთრებით ეს ეხება საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეს. ხო, მე რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში არ ვამართლებ არც თქვა კახას, არც მაგრამ როდესაც შენ ხარ საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, უფრო მაღალი თანამდებობის პირი, ამ შემთხვევაში გაქვს უფრო მეტი თმენის ვალდებულება და ის სიტყვები, რაც საკრებულოს თავმჯდომარეს მოადგილემ წარმოთქვა კახას მისამართით, იყო მართლა ძალიან ამაზრზენი და მიუღებელი, მე მგონი დამეთანხმებით ამაში. შეიძლება ითქვას, იქ გაჟღერდა, რომ იყო დისკრიმინაციული. ხო, თავისთავად ხდია, როდესაც ადამიანს რაღაცა ნაკლზე უთითებ და რაღაც ეს არ შეიძლება და ეს არ არის. და მე მგონი დრო საქართველოში რაღაცა აი ესეთ ფიზიკურ ანუ სიტყვე შეურაცხყოფებზე რა ვიცი, რაღაცა კანონი მიიღონ, რომ ადამიანი შემდგომში ადამიანი არ გაიმეორონ ესეთი ფაქტები და არ არის. რა თქმა უნდა, ეხლა ეს ამ ტრაგედიას რომ შევქმნით, არაერთ ქვეყნის პარლამენტში ხელჩართული ჩხუბი მიმდინარეობს ხოლმე და ანუ ხდება თავისთავად ხდება, ეხლა კახა ოპოზიცია, ეს პოზიცია, მაგრამ არ იყო რა თქმა უნდა ეს ლამაზი და თქვენ თვალით ნახეთ. კი, ესწრებოდნენ ჟურნალისტები, სხვადასხვა სამსახურის თანამშრომლები. თავისთავად ხდება, მე ის რა ხალხი იწვევს მე ძალიან ცუდ გამოხმაურებას, აი და მე ხო იცით, აი ამათ უნდა ვანდოთ ქალაქი და რაიონი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ცუდი რა თქმა უნდა. ამიტომ ყველა უნდა შეეცადოს, რომ მაქსიმალურად არ გადაიზარდოს ასევე როგორც სიტყვი, ასევე ფიზიკურ დაპირისპირებაში. აი თვითონ მინდა კითხოთ ამას, აქვე გკითხავთ გადაცემის ცვლილებებისას აუცილებლად შეგეკითხებოდით, თვითონ საკრებულოს მუშაობას როგორ შეაფასებდით, რამდენად ეფექტურად მუშაობს, ანუ აკეთებს იმას თქვათ, თუ ეს შემოდის საკითხები როგორც ამბობენ გადის, აი თუ როგორ შეაფასებდით თქვენი შეფასება. მოდი ესე ვიტყვი, რომ საკრებულო ნამდვილად არ არის ეფექტიანი ჩემი აზრით. მე მგონი შედარება რომ გავაკეთოთ ჩვენს წინა საკრებულოსთან, წინა მოწვევის საკრებულოსთან, მე მგონი ქალაქის საკრებულოს გულისხმობ. რა თქმა უნდა, მე მგონი ძალიან დიდი სხვაობაა და თქვენც ხედავთ, ხო? იმიტომ რომ იქ იყო ძალიან ცოცხალი მუშა პროცესები, მიხედავთ იმისა, რომ იმპიჩმენტების განხორციელდა, მაინც ესე ვთქვათ, სულ იყო ხოლმე რაღაცა ესეთი რეჟიმში მიდიოდა. ანუ ხშირად ამბობენ, რომ ეს იყო იმპიჩმენტების სერია, ხმაურიანი საკითხები, ამით იყო უფრო, ასე ვთქვათ, პოპულარული. ხმაურიანი საკითხები ძველობას მიდიოდა. ეს მუშაობას რას ფიქრობთ თვითონ? ბატონო? თვითონ საკითხების მუშაობაზეც ამბობ, საკითხების ირგვლივ მუშაობა. ხო, რა თქმა უნდა, ეცეთ, საკითხების ირგვლივ მუშაობა პირველ რიგში კომისიებიდან იწყება, ხო, თავისთავად. საერთოდ რატო იყო ჩვენს საკრებულოში მაშინ ესე ცოცხალი პროცესები, იმიტომ რომ ეხლა ქართულ ოცნებას აქ ძალიან დიდი უმრავლესობა და თავისთავად ხადია, ხა უმრავლესობა, როდესაც გაქვს მაინც უფრო უმრავლესობა, მაინც მორჩილი ხარ და ექვემდებარები, ესე ვთქვათ, ზემოდან დირექტივებს და ხო. იქ რამდენიმე
ოპოზიციონერი ხმა ისმის, ესე ვთქვა, რა ძირითადად, ხო და ნუ რაღაც საკითხებზე, რა თქმა უნდა, ახლა ქართული უცნობის წერევიც გამოდიან და საუბრობენ. მაგრამ უფრო კულუარებში საუბრობენ, ვიდრე ღიად, იმიტომ რომ ღიად მაინც უჭირთ უდურ თამაშს თამაშობენ. ჩვენ დროს უფრო სხვა ცოცხალი პროცესები იყო და მე მგონი ამას მოსახლეობა სამჩნევს და მე მგონი თქვენც. ბატონო პაპუნა, თვითონ ქალაქ მუნიციპალიტეტში ყველაზე დიდ გამოწვევა და რამე გაჩნია და რაც უშუალოდ თვითმმართველობის კომპეტენცია არგუს გვაქვს აგერ ოკუპაცია, რომელიც ყველა ფიქრობ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ქვეყნისთვის, მაგრამ თვითონ მუნიციპალიტეტი ოკუპაცია რა თქმა უნდა ეს ყველაზე მთავარი თემა ჩვენი გვაქვს, მაგრამ ეს უკვე სწირდება მუნიციპალიტეტის საკითხებს თავის თავად. დამასკე კითხვის ეს ეხლა ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი თვითმმართველობა ვერაფერს ვერ გააკეთებს. ეხლა მე ყოველთვის იმას ვამბობ ხოლმე, რომ პირველ რიგში საქართველოში ჩვენ თავი მთელი ჩვენი ქვეყნის, ესე ვთქვათ, აი ამ სარეკლამო ჭრაზე გავა დროებით და რეკლამის შემდეგ ისევ დავბრუნდები და განაგრძოთ მაგონ სტუმართან საუბარს. გადაცემის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideo-ზე. დაუბრუნდით ეთერში რეკლამის შემდეგ, განვაგრძობთ სტუმართან საუბარს. ბატონო პაპუნა, გამოწვევებზე საუბრობდით, რომელიც ხო დაიწყე ზღან არ მოვასწარე უკვე რეკლამაზე. დიახ, განიშნეს რომ რეკლამაზე უნდა გავიდეთ. მე ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ მთავარი ძირითად მიზეზი იმისა, რომ თვითმმართველობა წინ ვერ მიდის, პირველ რიგში ეს არის, რომ რეალური თვითმმართველობა საქართველოში არ არსებობს. და ეს არ ეხება მარტო გურს, რა თქმა უნდა, არც ერთ რეგიონში არ არის. ანდულად თვითმმართველობა თავისთავად ვერცგორში ვერ იქნება, ეს მთლიანად ქვეყნის სენია, მოდი ესე ვთქვა, და სანამ რეალური თვითმმართველობა არ იქნება და სანამ არ ვიქნებით ვიღაცის ნებასურულზე დამოკიდებული და ასე შემდეგ, იქ პარტიაზე თუ ვიღაც მაღალ თანამდებობის პირზე არასოდეს არ ვერ წავალთ. მე სულ იმას ვამბობ ხოლმე, რომ ის დაწყებული ძალიან სერიოზული პროგრესი და წინ გადადგმული დემოკრატიული ნაბიჯი, როდესაც იცით რომ თქვენ მაშინ ჯერ კიდევ ქალაქის გამგებელსა მთლიანი მუნიციპალიტეტის გამგებელი გახლეთ, როდესაც მე ვიყავი აქტიურად ჩართული იმ პროცესში, როდესაც ქალაქმა მიიღო თვითმმართველი ერთეული სტატუსი და ასევე რაიონიც ძალკე გავიდა და გაცილებით ეფექტური იყო მაშინ მართლობა ვიდრე არის დღეს. თუმცა სამწუხაროდ მე ისე გაერთიანეს და აი რაც მივიღეთ თქვენ თვითონ ხედავთ, ხო? ეს იყო წინ გადადგმული ნაბიჯი. რა თქმა უნდა, თავისთავად ხარდი ახლა ეგრევე ყველა სიკეთე ვერ იქნებოდა, მაგრამ ნელა განვითარდებოდა და ამიტომ უფრო ქალაქს ყავდა თავის ხელისუფლება, თავის არჩეული საკრებულო, რაიონს ყავდა თავის ხელისუფლება, თავის არჩეული საკრებულო და აი იმ პრიორიტეტებს და ასე შემდეგ, ხო, უფრო კარგად ალაგებდი, მოდი ესე ვთქვათ, ხო? ეს არ არის, ეს რთული რეგიონია, არა, ეს აგერიცით, რომ საოკუპაციო ზოლი გადის, ხო, ეგრეთ წოდებული და ასე შემდეგ. ამიტომ ეს თავი და თავი კიდევ ერთხელ ვამბობ არის ამაში, რომ რეალური ის დაწყებული დემოკრატიული პროცესები, ის წინ გადადგმული, ანუ ნაბიჯი აი ამ ქართულმა უცნებამ, თუ რა ვიცი, ვინც ახლა ამას არ არსებითი მნიშვნელობა,
მოკლედ ისევ დაგვაბრუნეს იმ მდგომარეობაში სადაც ვიყავით აი თვითმმართველი ქალაქის სტატუსის მიღებამდე და ჩემის აზრით აი მის მერე დაიწყო უფრო და უფრო რეგრესი როცა უნდა ყოფილიყო ძინავდა აი რას გულისხმო თუ უფრო ამ რეგრესში იმიტომ რომ ზოგი ხშირად თუ თქვიათ მოქალაქებსაც რა მნიშვნელობა ჰქონდა ნაწილს რა თქმა უნდა გულდაწყვეტით იყო და ეწია აღმდეგობა რომ თვითმმართველი ქალაქის სტატუსი დაეკარგა კორს აი თქვათ რა სიკეთე იყო სოფლისთვის მუნიციპალიტეტისთვის და რა სიკეთე იყო ქალაქისთვის ისე ჯერ ესეთი იყო რომ სოფლას ყავდა უკვე თავისი სამსახურები ხო იგივე თქვათ კეთილმოწყობის სამსახური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ასე ქალაქს პირველ რიგში ეფექტიანობა ის არის რაც მეტად იქნება მეტი თვითმმართველობა მიეცემა ადგილებზე ხო უფრო ეფექტიანი მმართველობა მიდის რა და პლუს კიდე ბოლოს და ბოლოს ძალიან მარტივად თვითყი რა თუ ისე ვერ გააკეთებ შენ საქმე შენ თავს დააბრალებ ანუ მოსახლეობა უნდა აქტიურად უნდა იყოს ჩართული ამ პროცესებში ხო როდესაც მე შენ ვიღაცა ზემოდან დირექტივას გაძლევს და მე უკვე იძულებული ხდები რომ ისე მოიქცე დირექტივის შესაბამისად თავისთავად ხდები ხო განვითარება არ არის და ნაკლები ხო ვიდრე ჩვენი თავი ჩვენ უნდა გაკუთვნოს ხო როგორც დიდი ილი ამბობდა ხო როდესაც ვიყო იმიტომ რომ რაც მეტად იქნები დამოუკიდებელი ხო მეტად განვითარდები და ესა არაერთი მაგალითი ამაზე ევროპის და ასევე სხვა ქვეყნების აი ეს არის ძირი და ძირი და ბატონო პაპუნა დღეს რამდენადაც მე ვიცი თქვენ მხარი არ დაუჭირეთ ახალი შტატგარეშე თანამშრომლების დანიშნვას და ავტომობილების შეძენას და მათ ამ ავტომობილებისთვის როგორც განმარტეს ეს შტატები შტატგარეშე თანამშრომლები იქნებიან სწორედ ამ ავტომობილების მძღოლები რატომ გამოიწვია თქვენი პროტესტი რა გამოიწვია რატომ არ დაუჭირეთ მხარი თუ ამის საჭიროება აი რატომ არ დაინახეთ ამის საჭიროება მე არა ავტომობილების მე კენჭისღაში არ მევიღო მონაწილეობა იმის გამო რომ ანუ მანქანები უდაუჭირდებათ ანუ ამ შემთხვევაში ხარს უჭერ მაგრამ ის დამატებითი მძღოლების აყვანა არ მიმაჩნია ხო ამ ისედაც სულ აპარაკობთ კამრები შემოჭერა კამრები შემოჭერა და აგერ ვამატებ და ვამატებ მე არ ამბობ როდესაც ვთქვა რაღაცა რანგის მოხელეს ხელფას უნიშნავ მაღალს კი ბატონო ამის თანახმო ვარ იმიტომ რომ ვთქვა იგივე ინფრასტრუქტურაში და ასეთ სამსახურის ზედამხედველობაში ჭირდება სპეციალისტი რომელსაც უნდა ქონდეს შესაბამისი ანაზღაურება იმიტომ რომ კარგი სპეციალისტები დაბალ ანაზღაურებაზე არ მედიან რა შეიძლება რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში არ არის ვალდებული იგივე საჯარო მოხელე რომ დაჭდეს საჭესთან მაგრამ მე ვთქვი რომ 90% ხა დღეს მართავს მანქანას ხო და არ არის პრობლემა რომ ვთქვა იგივე და პატრონობაზეც იყო რამდენადაც გაშხერდა არა მესმის მაგრამ გასაგებია ხო ახლა არგუმენტები ესეც არის და ისიც არის ხო იქიდანაც იქნება და არა მე მივიჩნიე რომ უკვე ზედმეტია იმიტომ რომ ახლა იქ მერს რა თქმა უნდა ემსახურება მოადგილებს ემსახურება სამსახურის ხელმძღვანელს ახლა ყველა ესე ყველა მანქანა უნდა იყოს იქ რაღაცა საერთ მესმის გასაგებია რომ იქ მძღოლი თქვა არ არის ვალდებული არც ერთი საჯარო მოხელე რომ დაჭდეს საჭესთან მაგრამ მე იქიდან გამომდინარე რომ თუ გვაქვს ჩვენ კამრები შემოჭერის პოლიტიკა შეიძლება რომ ეს საკითხი ესე მარტივად მოგვარებულიყო ბოლოს და ბოლოს და ეხლა იქ თუ რაღაცა მანქანას რაღაცა დაუზიანდება არის შესაბამის სამსახურები და მე ხდება ტენდერზე მის შესყიდვა და ამ მე ეს არ მივიჩნია სწორად ამიტომ როდგენს და შემოვა მაყურებელს საშუალება ექნება ეს კადრები ნახოს და რა კომენტარები გაკეთდა და რა არგუმენტები ჰქონდათ მართველი გუნდის წარმომადგენლებს მერიის თანამშრომლებს და ამ საკითხმა რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ ამ შტატგარეშე თანამშრომლების და აყვანას და ავტომობილების შეძენას ხმაური გამოიწვია დღეს საკრებულოზე მაყურებელს ვეტყვი რომ ურთიერთსიტყვიერი დაპირისპირება ურთიერთბრალდებებზე ბრალდებებამდე მივიდა. ერთი-ორი მძღოლით კი არაფერი შევდება, მაგრამ იცი რა, ხშირად რომ შემოდის, რომ დღეს ეს წვირდება, ხოლმე წვირდება, იზრდება, იზრდება და ჩვენ კიდევ ლაპარაკობთ, რომ კამრები შემოვიჭიროთ და თქვენ შეხედეთ თვითო საკრებულოში რა ხდება, ხო? საკრებულოს თავმჯდომარე, საკრებულოს თავმჯდომარეზე მოადგილე კიდე მესმის, აი ორი ის და ფრაქციის თავმჯდომარე სამკაჩი და ფრაქციის თავმჯდომარეს მოადგილე და ეს არის კამრები შემოჭერის პოლიტიკა. მაყურებელს საშუალება ექნება ნახოს ის ვიდეო მასალა რომელიც დღეს საკრებულოზე კიდევ ერთი ხმაურიანი საკითხი იყო საკრებულოზე ურთიერთბრალდებების ფონზე მიმდინარეობდა საკრებულო და რა კომენტარები და განმარტებები გაკეთდა ახლა თქვენ შეგიძლიათ ეს ნახოთ მაგრამ
მაჩოს გამბირის შტატებში და ანუ რეორგანიზაციას აცხადებთ, მაგრამ შტატები არ შეთქოს თავს არ დაუსრულებელ სამშობლო ადგილებს და პირიქით ყველა საკრებულოს ხდომაზე დამერწმუნება თუნდაც მედიის ასევე კოლეგები რომ გამარჯვებას თქო კანონიდან და შოთას აი რა საჭიროება გახდა იმას თუნდაც ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროს ასევე იმას ზედაქმედებული სამსახურის უფროს ზედაქმედებული რომელიც არ აქვს და რა კეთებს ზედაქმედებული რომელიც უნდა იყოს იმის გარანტი რომ მუნიციპალიტეტში დამატებითი თანხები შემოიტანოს ვინაიდან არაკეთებს ის არ ჩასულებული სამშაობის კომპანიები უნდა დააჯარიმოს ასევე რაც ხდება თვითნებურად მიშენებული სხვადასხვა ობიექტებზე სხვადასხვა შენობები უნდა იყოს დაჯარიმებული და ახლავს თუნდაც იმის დასკვნას რომ ზედაქმედებული სამსახური ამდენი ფაქტი გამოავლინა რა თქმა უნდა სხვა დაჯარიმება კი ბატონო მანქანაც მოწედა ორი მუცხოლი არის როგორც ყოველ დაინიშნა რომ მას ისთანავე ორი ძღოლი ხო მაგრამ ეს ხო არ არის ეს მაგალითი თქვენ მუწფერად ჯერ გორის მუნიციპალიტეტის მოხმარება მოხმარდება იმ საქმიანობას არ მოხმარდება ეს მაგალითი მე ვწუხდები ძალიან მაგრი სხვადასხვა თანამდებობის პირის ავტოგარაჟში არ მოვაჭრეთ რომ პირად საქმის აკეთებენ ამას და 6000 საიდანაც საქმეთია საგებობენ ამ მაგალითს არა მე საქმთან როგორც საქმთან რომ მაგალითი ისე ვერ იყავ რაღაცა შეჩურულები და ეპარქიის საკუთარ დაიწყული.
ამჟამად ის ანგარიშვალდებულია მამა მარჩენალთან მის დაასაქმა და მის დაუსაქმა ძმა ამერიაში, ასევე ცოლი საბავშვო ბაღში და დღეს კობაბერიანძე ცდილობს რომ კუნთების თამაშით ვითომ შეაშინოს ოპონენტები. არავის არ გეშინია ბატონო კობა, მე გულწრფელად მესმის თქვენი რომ მონურმორჩილებაში ხართ, იმიტომ რომ ანგარიშვალდებული ხართ ხვებთან. მე შეგახსენებთ რომ ეს არ არის ბირჟა, ეს არ არის ქურდული გარჩევები, რომელშიც მონაწილეობა მიგიღიათ, ეს არის საკრებულო ცხდომა და აქ უნდა მოიქცეს შესაბამისად. მე პირობას გაძლევთ რომ იმ ბრალდებებზე, იმ კანონდარღვევაზე, რასაც თქვენ ეწევით, პასუხი აუცილებლად მოგეთხოვებათ კანონის წინაშე და ის მამა მარჩენალი გოშიასავით რომ გოშავთ და ასევე ლუკმაპურს რომ გაძლევთ ვერ გიშველით კანონის წინაშე. ჩვენ ამოყავთ თავი იმ რეალობაში რომ ერთ მხარეს გვაქვს აუდიტის დასკვნა, მაგრამ აუდიტის დასკვნას ახალი არაფერი არ უთქვია და ჩვენ ამაზე ყოველთვის საუბრობდით, თუნდაც თქვენ ეთერში მაგალითად აიპებში რომ გადავსებულია საშტატო ნუსხები და ქართული ოსნების თანა ახლობლები რო არიან დასაქმებული, კეთილმოწყობის აიპს უზდია 85000 ლარი ხელფას. იმ ფონზე, როდესაც მაგალითად კეთილმოწყობის სამსახურში მუშაობს გუბერნატორის კურსელი ბაჩანა, ბატონი ბაჩანა და დირექტორია, იქ გადავსებულია შტატები და ეხა თქოს რომ ეს 85000 ლარი უნდა მოხმარდეს საწვავს. რუსული ტექნიკა რო შეიძლება ქართულმა უცნობამ იმ ტექნიკას უნდა მოხმარდეს, საწვავს უნდა მოხმარდეს. და ამ დროს ხდება მეორე მხარეს რეალურად ადამიანები, რომლებიც საქმეს აკეთებენ და ხელფასი არესდება. ასევე წარმოიდგინეთ, არ გაივლის არც ერთ არჩაივლის ასე საკრებულო სხდომა ისე რომ კოტე თავზარაშვილმა გამონაკლისი არითხოვოს და არ დაუშვას ახალი თანამშრომელი მერიაში და დღევანდელი სხდომა საყოფილა გამონაკლისი 4 მანქანას ყიდულობენ, ეს 4 მანქანა ერთ-ერთი ამ 4 მანქანიდან უნდა მოემსახუროს ზედამხედველობის სამსახურს, რომელიც საერთოდ არაფერს არ აკეთებს და ასევე ემატება ორი მძღოლი. მერწმუნეთ, ბატონ კოტეს მინდა მიუმართო, ბატონო კოტე, რა მასალებიც არ უნდა დამალო თქვენ, სადამდე შეინახავთ, აუცილებლად მოგეთხოვებათ იმ კანონდარღვევებზე პასუხი, რასაც თქვენ ჩადიხართ უკვე ამდენი წლის განმავლობაში და თქვენ კიდევ ერთხელ დაგვიმტკიცეთ, რომ თავმოყარეობა საერთოდ არ აქვს. თქვენ ყველაფერზე წახვალთ, იმიტომ რომ გიორგი ხოჯევანიშვილს, თქვენ მამა მარჩენალს ასიამოვნოთ და ამისთვის შეიძლება ყველაფერი იკადროთ, ყველა კანონდარღვევას მიმართოთ. მე 6 მყავს და 21 ძმიშვილი, ვისაც ამუშავოს, არ არის ვასილისას გასარჩევი. ეს ერთი და მეორე, ნაციონალური მოძრაობა გადადის პირდაპირ შეურაცხყოფაზე, არა არგუმენტი არ არსებობს და პირდაპირ სრულბრალდებაზე გადადის. აქედან გამომდინარე, გავეცი ნაციონალური მოძრაობას პასუხი. გადადეთ ახლა მუნიციპალიტეტში და ჩვენთანაც საკრებულოში ძალიან ხშირად შემოდის ხოლმე ცვლილება, შტატების დამატება იწევს ბიუჯეტში თანხების გასდას, შტატის მოკლება თანხის კლებას. მერიამ ასე ჩათვალა საჭიროთ და არგუმენტირებული პასუხი მივიღეთ ჩვენ კომისიის ხდომებზე, განვიხილეთ ეს საკითხი და მათგან მივიღეთ არგუმენტირებული პასუხი, იმიტომ რომ ზოგადად ამ შტატის დამატება საჭიროებამ მოითხოვა იქიდან გამომდინარე, რომ ეს ძალიან შრომატევადი და საპასუხისგებლო სამუშაოა და კადრები ფაქტიურად ხელფასის სიმცირის გამო არ ჩერდებოდნენ ამ სამსახურში, იმიტომ რომ ოდესაც ფაქტიურად 24 საათიანი სამუშაო გრაფიკი გაქვს და ანაზღაურება არ არის შესაბამისი. რა თქმა უნდა, არც ერთი კომპეტენტური ადამიანი და ნიჭიერი ადამიანი არ გაჩერდება, იმიტომ რომ ის მუშაობს, იმიტომ რომ ოჯახი არ ჩინოს, ხო? ამიტომ ჩვენც ჩავთვალეთ საჭირო, რომ ამისთვის მხარი დაგვეჭირა. რა შეეხება ავტოპარკის განახლებაზე მკითხეთ. ავტოპარკის განახლებაც ესეც ხა როგორც ნაციონალური მოძრაობა აღნიშნავს, მათ დროსაც იყო ეს ავტოპარკი განახლებადი და მართლა იყენებდნენ თვითონ წინა ხელისუფლების წარმომადგენლები პირადი მოხმარებისთვის სამსახურის მანქანას და ეს არ უნდა გამხდარიყო რაღაც აჟიოტაჟის საკითხი და არ უნდა გამხდარიყო აყალმაყალის მომტანი. დაბალი ხელფასები არის, ძალიან შრომატევადი სამუშაოა ინფრასტრუქტურის სამსახურში, ზედამხედველობის სამსახურში. ფაქტიურად თუ გარეთ ყოფნა უწევ, თქვენ კარგად იცით ჩვენი მუნიციპალიტეტი რამხელა არის, თუ არა ვწდები 104 სოფელი შედის და ეხლა წარმოიდგინეთ რომ საკმაოდ რთული არის, თუნდაც ეხლა ცოტა წინ გადავალ და ალბათ მაგასაც ვკითხავთ. ახალი მანქანები გამოგვიყო სამინისტრომ და
მძღოლი ხო უნდა. სპეციალისტმა შეიძლება მართვა იცოდეს, მაგრამ პასუხისგებლობა მის მოვლაპატრონობაზე ძალიან ძნელია. როცა ინფრასტრუქტურის სპეციალისტია და ზედამხედველობის სპეციალისტია, აი ამ შემთხვევაში მძღოლს აქვს სხვა თვისებები. ამიტომ მითხოვს მერიამ გადაწყვიტა, იმიტომ რომ უამრავი მანქანა დაზიანდა, ესე სხვადასხვა სამსახურის სპეციალისტები რომ მართავდნენ მას და ჯობია ისევ რაღაცა გარკვეული ხარჯი გაიღოს და სამაგიეროდ აი ხარჯების როცა ის ზიანდება და მისი რეაბილიტაცია საჭირო აი ავტომანქანისა. ფაქტიურად ამ იმას ფარავს, ფარავს კი არა მეტიც გამოდის. ხო და ფიქრობ რომ ეს აუცილებლად შესაძლებელია, ეს ხნომაზე კომისიის ხნომებზე განხილული საკითხები არის, იყო ამაზე კამათი, მაგრამ საბოლოოდ ყველა შეჯერდა ერთიმაზე რომ აუცილებლად გასაკეთებელია ეს ყველაფერი, აუცილებლად და დადებითი დასკვნებიც არის დადებული. დაუბრუნდით ეთერში, განვაგრძელოთ სტუმართან საუბარს. ახლა მინდა საუბარი გავაგრძელოთ სტუმართან საკონსტიტუციო ცვლილებებზე, რომელიც საარჩევნო კოდექსზე ეხება. შემოთავაზებული პროექტი, რომელსაც მართველი გუნდი თავს, თქვენ რას ფიქრობთ ამაზე, ზოგადად პროპორციული სისტემით საარჩევნო სისტემაზე გადასვლას და იმ პროექტზე, რომელიც მართველი გუნდმა შემოგთავაზა? საერთოდ რომელ სათქმამდე დადებითად უყურე, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ეს არის მთლიანად ხალხის მონაპოვარი, თუმცა მოდით ვთქვათ, რომ ნუ დაუკარგავთ ხელისუფლებასაც, მან დათმო და წავიდა დათმობაზე და ამიტომ უნდა ვაღიაროთ, რომ ეს იყო ერთ-ერთი ეპოქალური მოვლენა, მე ასე ვიტყვი, იმიტომ რომ აი ამდენი ხნის მანძილზე, აი ამდენი ბრძოლის მანძილზე მივახციეთ როგორც იქნა ჩვენ იგივე ჩვენი მოძრაობაც და სხვა პროგრესები. მოდით ისა 24 2024. კი, 24-დან კი იყო, მაგრამ აქ ახლა ამის უბრალოდ 2020-ში ყოფილიყო ეს და კიდე სხვა ესეთი პროგრესული პარტიები. ესე ვიტყვი, ამას დიდი ხანია ამაზე მიდიოდა, იცით რომ ამაზე ხელმოწერების გროვდებოდა და ამ შემდეგ და მე ვიტყოდი რომ ეს მართლა ძალიან სერიოზული მონაპოვარია და იგივე ნულოვანი მე მხრობი ნულოვან ვარიანტს, ნულოვან ვარიანტს ჩემი აზრით ძალიან მისაღები ვარიანტია და რაც უფრო რატომ რა არგუმენტები გაგვქვათ, რატომ არის და თქვა ნაწილი პოლიტიკური პარტიების ითხოვს 3%-იანი ბარიერი მაინც იყოს და თქვენ რატომ თვლით რომ სწორედ ხა ძი ამათ მათი არგუმენტები 3%-იანზე ნუ იქიდან არის გამომდინარე, რომ თვითონ აი რაღაცა ერთი კაცის პარტიებს რო ძახიან ესეთები შევლენო. დიახ. ხო, მაგრამ მოდი თქვათ რა, სადღაც 0-0 არა ერთად, ხო 0 და 67, ანუ სადღაც 14000 რაღაცა ხმა ჭირდება, რომ მოხდეს პარლამენტში. ბოლოს 14000 ადამიანი არის, იმდენი ერთი ხმა მაინც კონდეს, ხო? დუბას უცხადებს. ხო, 14000 კაცი რო გიცხადებს, რაღაცა შენი წარმომადგენელი ერთი ადამიანი ჩემი აზრით უნდა იყოს პარლამენტში. მე ასე ვფიქრობ. და მითუმეტეს უფრო მეტად მრავალფეროვანი იქნება პარლამენტი. აღარავის აღარ იქნება ეს აბსოლუტური ძალაუფლება, რომელიც მე ხიფში აგდებს. ხო ის ეს გამოთქმა არსებობს, არ მახსოვს კანტისა თუ ძალაუფლება რყნის, აბსოლუტური ძალაუფლება აბსოლუტურად რყნის, ხო? ანუ ისე ხდება, რომ როდესაც შენ მოდიხარ აი უდიდეს უმრავლესობით და მითუმეტეს საკონსტიტუციო უმრავლესობით, ხო? გინდა თუ არ გინდა, რაღაცა ხიფში ვარდები და გონია, რომ აი მე ვარ და და ჩემი ნაბადი და ასე შემდეგ. და ეს დაემართა ყველა წინამორბეს თუ დააგვირდები. გასაგებია. მიუხედავად იმისა, რომ იქნება ძალიან დიდი, ვიცი, ჭიდილი, კამათი, ასე შემდეგ, თავრობის დაკომპლექტებაც გაჭირდება, ნუ გააჩნია ვინ რა პროცენტით შევა, როგორ გადანაწილდება პოლიტიკურ ველზე სეგმენტი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს მაინც არის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი. ხო, იქა იქ რაღაც არის კიდე დეტალები, რომლებზეც ჯერ კიდე მიდის საუბარი პარტიების დაფინანსებაზე, საიდან და ამ შემდეგ. აი ეს პარტიების დაფინანსებაზე მედიისთვის. ბლოკების შექმნაზე, მედიის რეგულაციებზე, რაზე შეიძლება ვთქვათ, ისა უბრალო რა არ შეიძლება, რა ჩაითვლება რეკლამად, რა ჩაითვლება ანტირეკლამად. ხო, აი ეს დეტალები დასაზუსტებელია. ამაზე ჯერ სამუშაოა. სამუშაო ჯერ კიდე მიმდინარეობს შეხვედრები. პარტიის ლიდერები ხდებიან ამაზე მიმდინარეობს. და საბოლოო ამას შეჯერებული ვარიანტს ალბათ უახლოეს მომენტში წარმოგვიდგენენ. კი ბატონო, კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგიხდით მობრძანებისთვის, ბატონო პაპუნა, დროის გამონახვისთვის, მაყურებელს კი მომდევნო კვირამდე დავემშვიდობები. მადლობა თქვენ. მადლობა. ნახვამდის.
Thank you.